მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. Დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარები ბრძანდება თბილისის ვაკის მაცხოვრის ფერისცვალების ტაძრის დიაკვანი მამა გაბრიელ ჟავი. მოგესალმებით მამა, მადლობა მობრძანებისთვის და თან მაყურებელს მინდა მიმართო რა თემაზეც ვისაუბრებთ ჩვენ დღეს. Საკმაოდ საინტერესო თემა არის, ეს არის პირველში წირულის ლიტურგია და ამას შევეხებით ჩვენ. Საინტერესოა იმ გაგებით თქვენი მხრიდან, რომ თქვენ ამაზე ნაშრომი გაქვთ, საკმაოდ ვრცელი ნაშრომი, სამაგისტრო ნაშრომი დაწერილი და ძალიან საინტერესოა, მე სამწუხაროდ ბოლომდე წაკითხო ვერ მოასწარე და მხოლოდ გადავხედე, მაგრამ ბევრი ახალი აღმოაჩინე პირადად ჩემთვისაც. Მე ვფიქრობ, საგულისხმო არის, იმიტომ რომ რევლის ნაწილი საერო ტაძრებშიც დღეს უმრავლესობა ტაძრებში ტარდება პირველში წირულის ლიტურგია და მრევლი ეზიარება შუა კვირაშიც. აი, დავიწყოთ საუბარი იქიდან, რას წარმოადგენს ანუ ეს პირველში წირულის ლიტურგიის ავტორობის შესახებ. ალბათ პირველში ჯობია ავტორს შევეხოთ, რადგან დღეს გავრცელებულია ცნობა, რომ წმინდა გრიგოლ დიოლოგოსი არის მისი ავტორი, ანუ რომის პაპი, მეექვსე საუკუნის პაპია. ეს მაყურებლის გასაგონად ვამბობ, რომ არ იფიქროს, რომ გაყოფის შემდგომი პერიოდზე ვსაუბრობ. Ეს მიიჩნევა, თუმცა საკმაოდ გვიანი, ესე ვთქვათ, ტრადიცია, რომ იგი მიიჩნევა ავტორად. აი, ვინ არის ავტორი, ან ავტორის შესახებ რაც წყაროები, ცნობები არსებობს, საიდან მოდის? ასე აქვე მეორე კითხვასაც დავსვამ, საიდან მოდის პირველში წირულის ლიტურგიის მსახურება? ანუ უფრო ძველია, ვიდრე გრიგოლ დიოლოგოსი მოღვაწეობდა, ანუ მეექვსე საუკუნეს სავარაუდოდ მოციქულთა მოწაფეების დროიდან უკვე რაღაცა ჩანასახობი არსებობდა მსახურების და აი ამის შესახებ ვისაუბროთ პირველ რიგში. მოგესალმებით ამა გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ავტორს რაც შეეხება, თვითონ წმინდა გრიგოლი დასავლეთის ეკლესიის მიერ დღემდე მიიჩნევა როგორც შემოქმედი, როგორც სამგალობლო სკოლის, ასევე ლიტურგიული ტექსტების. რა თქმა უნდა, მან არსებული ტრადიციები შეაჯერა, ის მოღვაწეობდა ბიზანტიაშიც, ბერძნული ენა მან ზეპირსიტყვიერად უფრო იცოდა ვიდრე წერით. მისი ნაწერები გამოკვლეულია და ამაზე დასკვნა გაკეთებულია, რომ მან ბერძნულად წერა არ იცოდა, მაგრამ როგორც რომის პაპის ნუნციუსი ბიზანტიაში გამოგზავნილი, ის ბერძნულად მეტყველებდა და მოლაპარაკებებს აწარმოებდა, მაგრამ ბერძნულად ის არ წერდა. შესაბამისად, მან შემდეგ მოახდინა დასავლეთში რეფორმები, ლიტურგიული რეფორმები და დღემდე დასავლური ლიტურგიის მამად მიიჩნევა, რომელმაც წყობში მოიყვანა მთელი რომაული კონდაკი, რაც არის დღევანდელი, რომელსაც გამოიყენებენ ღვთისმსახურების დროს. რა თქმა უნდა, ამ კონდაკმა შემდეგ ცვლილებები გაიარა, მაგრამ ძირითადად გრიგოლ პაპის მოღვაწეობაზე დგას ეს ყველაფერი. ესე ბოდიში მამა, გაწყვეტინებთ აქვე, ანუ გრიგოლ დიოლოგოსის პერიოდი, ეპოქა, ის პერიოდი, როცა დასავლეთის, ესე ვთქვათ, მოღვაწე, დასავლეთში ეპისკოპოსები უკვე არ არიან ცოდნელი ბერძნული ენის, უკვე ეს პერიოდი. ახლა ბუნებრივი, ალბათ გრიგოლ დიოლოგოსიც უკვე აღარ იცნობს, ასე ვთქვათ, უკვე სიახლოს. კი, ამ პერიოდში სამწუხაროდ დაშორებულია დასავლეთის და აღმოსავლეთი ნაწილი იმდენად, რომ ენის პრობლემაც არის და ბერძნულ ენასთან კავშირი აღარ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთში ფრიად განათლებული მოღვაწეები არიან და დიდი მამები მოღვაწეობენ ჯერ კიდევ განხეთქილებამდე, მაინც ენის პრობლემა იქ დარჩა. ამიტომ სავარაუდოა, რომ მხოლოდ გრიგოლ დიდმა მოახდინა აღმოსავლეთში არსებული მსახურების გადატანა დასავლეთში და იქაური ეკლესიისთვის ამის მორგება, რადგან დასავლეთის პრაქტიკით რომში და მისი გავლენით აფრიკაშიც, ნუ კართაგენის ეკლესიაში ყოველდღიური ლიტურგია იყო წესად, რაც აღმოსავლეთში ასეთი რამ არ იყო. აღმოსავლეთში იყო შაბათკვირის ლიტურგიები ძირითადად ძველად და იყო სამ დიდ დღესასწაულზე, ეს იყო აღდგომა, სულთმოფენობა, ნათლისღება. აი, ეს ძირითადი წირვები, ეს იყო ძველად. შემდეგ უკვე მოწამეების გამრავლებასთან ერთად და კალენდრის ჩამოყალიბებასთან უკვე ხდება ყოველდღიური პატივის მიღება და ყოველდღიური ლიტურგიები უკვე აღმოსავლეთში შემოდის, მაგრამ ძველად ესე იყო, რომ დასავლეთში უფრო ხშირი იყო წირვები და ეს შეაქვს გრიგოლ დიდს, როგორც მხოლოდ დიდი პარასკევის მსახურება, ვნების კვირის მსახურებაში შეაქვს. ნუ ამას თავისი საღვთისმეტყველო დატვირთვაც აქვს, რაც ჩანს თვითონ მსახურებიდან, რაც მე შეგვიძლია რომ თანდათან საუბარშიც გავშალოთ. და თვითონ ავტორობა მას მიეწერა დაახლოებით მე-16-17 საუკუნიდან, როდესაც ბერძნები და სლავებიც იწყებენ წიგნების, საღვთისმსახურო წიგნების ბეჭდვას დასავლეთში. ეს ხდება ვენეციაში და კიდე სხვადასხვა ქალაქში, სადაც შესაძლებელი იყო უკვე
nabești țignebi șekmna. Dai savaraudot dasavletis gavlenit, rogorc didi liturgisti mohta misi autorobis șekvana, imito rom manamde ar fixirdeva misi saheli, arsat, arts aghmosavletchi, arts dasavletchi. Berzun Khelnazerebshi, dghemde berzun kondakebshi misi autoroba ar aris. Icit tkven rom dghevandel kondakebshi chven gvaqs bolo samadlobel lotsvebshi ოქროპირსა და ბასილი დიდის ლიტურგიაზე მათი ტროპარკონდაკია და გრიგოლ დიალოგოსთან თავისი ტროპარკონდაკია ჩვენთან, მაგრამ ბერძნულში არაფერი არ არის. Არც ჩამოლოცვაზე არ მოიხსენიებენ გრიგოლ პაპს. ჩვენთან ეს ტრადიცია დასავლეთიდან როცა შემოვიდა ეს ციგნები, შემდეგ რუსეთის გავლენით შემოდის საქართველოში. ეს შედის დასავლეთიდან და რუსეთიდან საქართველოში. კი, იმიტომ რომ ეს არის პატრიარქი ნიკონის პერიოდი, როდესაც ის ახდენს საეკლესიო რეფორმას აწარმოებს და ამ პერიოდში პატრიარქი ნიკონი ცდილობდა მომხდარიყო წიგნების გასწორება ბერძნული სახელმძღვანელოების მიხედვით, მაგრამ ეს ბერძნული სახელმძღვანელოები თვითონ არ იყო შეჯერებული ძველ ხელნაწერებთან. Ანუ აქ არ იყო პრობლემა ბერძნულთა შედარების, არამედ ეს იყო როგორც პროტოპრესვიტერი ამბობს გიორგი ფლოროვსკი, ეს იყო ბიზანტიურ ფესვებთან მოწყვეტილი ეს ყველაფერი. ამიტომ გამოიწვია დასავლური გავლენები, შემდეგ ეს საღვთისმსახურო ტექსტებშიც ჩანს. ეს მარტო არ არის იმის პრობლემა, რომ თქვა ავტორად შემოვიდა გრიგოლ დიალოგოსი, რადგან იმდენად დიდია გრიგოლის ავტორიტეტი, მისი ავტორობა არაფერი პრობლემა არ იყო. Თავარი პრობლემები კიდე სხვა საკითხებშია, რაც ჩანს საღვთისმსახურო ტექსტებში. Უფრო ეს მხარე არის პრობლემური. Ანუ დოგმატურ შინაარსობრივი მხარეზეა. Დიახ, შემოდის დასავლური გაგება, ვთქვათ, ევქარისტიისადმი, ღვთისმსახურისადმი და სხვადასხვა, ნუ პეტრე მიტროპოლიტი პეტრე მოგილას რეფორმებია პატრიარქ ნიკონამდე. პეტრე მოგილას მიერ შემოტანილი ცვლილებები აშკარა დასავლური ელფერისაა და მიიჩნევა, რომ მან რიგი ლოცვები, საღვთისმსახურო, საიდუმლო ლოცვები და რაღაც წესების აღმასრულებელი ლოცვები პირდაპირ გადმოიტანა დასავლეთიდან, რაც არასდროს არ იყო აღმოსავლურ პრაქტიკაში. თუმცა ეს მხოლოდ რამდენად ეს ჩემთვის ცნობილია, რომ განეკნული წესები, ანუ განეკნული წესები, კი, დოგმატური ცდომილებები არ არის, რომ რამდენად ამ მსახურებებში არა. Და ეს საქართველოში შემოსვლა ალბათ ანტონ კათალიკოსის მსახურებას უკავშირდება თარგმნელობით სავარაუდოდ. Დიახ, გრიგოლ დიალოგოსის მოხსენება ტროპარკონდაკი რაც ხო საქართველოში როცა იწყება უკვე ბეშტვითი მოღვაწეობა ვახტანგ მეექვსის დროს უკვე შემოდის მსგავსი, მაგრამ უფრო მძლავრდება ეს ყველაფერი ანტონ კათალიკოსის დროს და შემდეგ ანტონ კათალიკოსის დროს უკვე კონდაკში შეტანილია ის შენიშვნები, რაც სლავურ კონდაკებშიც არის ბოლოს, თუ როგორ უნდა მოხდეს პირველშეწირულთა ლიტურგიაზე ზიარება სასულიერო პირების და ვისი ზიარება უნდა მოხდეს ერისკაცთაგან. აი ეს შენიშვნები უკვე და საერთოდ რა ღესრულება მსახურების დროს, ეს შენიშვნები გვიანდელი დართულია უკვე ანტონ კათალიკოსის დროს. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, მაგრამ ვფიქრობ, ცოტათი გადაცემის ბოლოში ვისაუბროთ აი იმ პრაქტიკულ საკითხებზე, რაც შეიძლება ხება ზიარების და გარკვეულ პრაქტიკულ საკითხებს. Მანამდე 2-3 სიტყვით კიდევ ვახსენოთ ავტორობის შესახებ, ანუ მრავალი წყარო ამბობს, რომ გრიგოლ დიალოგოსი არ არის ავტორი, მაგალითად მე თქვენ ნაშრომიდანაც მახსოვს, რომ ნიკოდიმოს თაწმინდელის ეპიდალიონში წერს, რომ მან ბერძნული არ იცოდა და ვერ დაწერა. Ei, რა წყაროები არსებობს, აი საიდან მოდის ეს მსახურება, რომელ საუკუნე შეიძლება დაუკავშიროთ და უფრო სადაური ტრადიცია იყო? რა თქმა უნდა, თვითონ ლიტურგია და ევქარისტიის საერთმოსახსრულება ვიცით მაცხოვრის დაწესებულია და შემდეგ მოციქულთა მიერ, სადაც იქადაგებოდა ყველგან პირველ რიგში ეს საიდუმლოდ გინდებოდა და ძველ, ანუ ბერძნულად თვითონ ბრავლობიჩი გამოითქმის ზიარების საიდუმლო, ესა ტამისტირი, ანუ საიდუმლოები, რადგან ზიარების ევქარისტიის საიდუმლო მოიცავდა დანარჩენ ყველა საიდუმლოს. იმდენად მნიშვნელოვანია ეკლესიისთვის, ეკლესიის დამაფუძნებელია ეს საიდუმლო. შესაბამისად ეს უძველეს წესია და შემდეგ დევნის პერიოდიდან ხდება უკვე ჩნდება საწყისები პირველშეწირულ ლიტურგიის, რადგან ბასილი დიდიც ახსენებს თავის ერთ-ერთ წერილში, რომ დევნის დროს და როდესაც სხვა გამოსავალი არ აქვს ქრისტიანებს, ან არ არის მათთან სასულიერო პირი, მათ შეუძლიათ, რომ ქონდეთ წმინდა ძღვენი თან და ეზიარონ თავისით. Და ეს მოწონებულიც კი ამისგან, რომ ქრისტიანები არჩებიან უზიარებელი, რადგან შეუძლებელი იყო ზოგჯერ ლიტურგიის აღვლენაც. Და მათ ქონდათ ეს წმინდა ნაწილები და ეს ყველაფერი არის საფუძველი. შემდეგ უკვე ლაოდიკიის კრების კანონიდან ვიგებთ ჩვენ, რომ წირვა ახსრულდეს დიდ მარხვაში მხოლოდ შაბათკვირას, ანუ
amit xdeba kamoqopa ro tsiro ageslulevam kholo chabat kuiras mashin rashvebian danarchen dghebshi kristianebi danarchen dghebshi samsat tsminda zgvenit tavisi teziarebian radgan ukve amis tsqaro gvaqch chven tertulianestanats klimenti aleksandrieltanats jer kide meoresam esamisal meore mesame saugunemshi ki ro cristianebi, mașindel cristianebi, stuiți armoudgeneli, cum telicuira gaita arabina tu ziarebeli. Dar adgan crebe ambosro, șabat cuira sur liturgia, sur des segi, șua cuira și uziarebeli, doar dar ce nimic nu este sec, ne bude ta usile blat. Dar nu, Vasile Didi, elas Didi autorități, albat am hrida, suat erilic ar se osmisi, sadat sa ambosro, cuira și otcerve ziarebit, ce ule privat, dar Alexandriași, Mirebuliaro, Monazunebs, Miaku, Tavis, Tuis, Nacili, de Eriska, Sepsatski, Salhši, Akt, Smindad Zuganis, Nacili, Romlitac, Tava, Deziarebian, Rocamo i Surveben. Ano, im denat Svam Dgomareoba, Mașin, Cristiane, Bistro Gorčan, Sulierim Dgomareoba, Vasili Didi, Ambobsrom, Rocamo i Surveben, Šeuzile, Deziaro. Ეს ხას უსვამს ქრისტიანების მაშინ მდგომარეობას და განსაკუთრებით ეს აღმოსავლეთ, ნუ ალექსანდრია და ეგვიპტეზია ხაზგასმა. Sahș, dacă vii tradiția asta, cum au tuțele, cum se maleve și ei, cum au rogoci șansa, da, istorul s-a roșit, rogoci care au sahșene, sulierim, canțoba, bat cristiane, visit suleba, imise se bicare, da, sahele buliro, it den holme, zogir, ten mohta, este tip acte, vii, amat, cam uit, cu iaro, e tradiția, ne ne ne. Este bada, bat, cea doc robist, tu iscam, că ne mați, o este tira, ca se vidă pixi, da, eclesia, am cala persa, cu ir de bota, dar odată se hedau da basil didiroșe izle, bada mașinic, o nevzde, șem de cu eclesia, tanda tanhteba, ანუ ეს ყველაფერი არის საფუძველი იმისთვის, რომ თანდათან სახლში თვით ზიარება, მონაზვნების ზიარება, როცა ისინი განმარტოებული იყვნენ, თანდათან გადადის საეკლესიო ღვთისმსახურებაში უკვე და ყალიბდება როგორც ეკლესიის, ანუ შიდა, ანუ სატაძრო მსახურება. Და სადაც უკვე შესაძლებელია იმის ნახვა, რომ ვინ არის მრევლის წევრი, თქვათ ნამდვილად და რომ ზიარება იქნება მიღებული იმ სიფრთხილით და მოწიწებით, რაც საჭირო ამ საიდუმლოსად. Randiata ce am snobile, schoada schoa, mama smie cere voda, homer, ogor se ha cere obi, ma galte tare, Vasile Didi, Ion Acropiris, Iacob Mociculis, Petre Stasi și Emdek. Schoada cere obi, prima șeție obi, smie cere voda, homer, schoada schoa dros, schoada schoa, Mocicul Sac. Ei, anu, Mociculebi, ițit mamo, Mociculebi s-a dat smidiod, ne ițit cu en, schoada schoa Mociculis, schoada schoa Eclesiis, da Marsebelis, Adgilobriu Eclesiis. Tkoat, Marcos Mocicul, ruțat smidiod, da Ituleba, Alexandriis eclesiis damarseblat, ik arsebos Marcos Mociculis sruli liturgias da Marcosis pirlo shetsirulis liturgias. Arsebos Vasile Didis sruli da misi pirlo shetsirulis. Anu es qualaperi shesazlebelia gviandeli avtoritetuli avtoritetistvis gamoqenebuli sakhelebits iqos da vtkvat rogorc Iakob Mociculis tsiroaze ro mashi Iakob Mociculis liturgiis tekstshi ashkarat chans ro is ar aris srulat Mociculta periodis, ik aris iseti nuansebi, magram, tsqaro, ratkma unda, Mociculebi arian. Da matze idga es qualaperi da mat mier gavrtselda qvelgan. Da sadats tavian liturgias toebnen, ikve iqo pirlo shetsirulta liturgia misive sakhelobis. Radgan qvelgan xdeboda es tsesi, rom didmarxvashi shua sadak dghebshi ar xdeboda tsqnis shetsirva. Nu, ახშეოდა წვენი შეცირვა, ანუ სადღესასწაულო წირვა არ აღესრულებოდა და აი ესეც უნდა ვახსენოთ, აქ შეიძლება ხო სასულიერო პირებმა ისედაც იციან რა თქმა უნდა, მაგრამ მრევლის ნაწილმა შეიძლება არც იცოდეს ზოგიერთი დადის ტაძარში, პირველ შეცირულსაც ესწრება მათ შორის, მაგრამ ხშირად ახლა როგორც მოძღვარს, ბევრს დაუსვამს კითხვა, რომ პირველ შეცირულს წირვა გონია, რომ შეიძლება, ანუ ევქარისტია ხდება და წვენის შეცირვა ხდება. რეალურად ეს მწუხრის მსახურებაა. მწუხრის მსახურებაში ჩართულია მე როგორ მეორე ნაწილი. Martata liturgiei sunt nacili, da, pirdabir, gata, divar, zere, baza, zere, pitam, cuhri, sahureba. Radgan sa čana sahivah senet, pirul sa ukune, bistro, ukoi arsevo, da, meore sa ukune, și mesami sa ukune, și sahšica, da, bista, se tot, šuak, pira, și magaltat, rotesa, ciru, ardar, da, mașin zere, bist tradiție, bune, brevieru, albat, monastre, birat, čamo, kalib, da, este tradiție, cu im trointel. Anu, zogadat, konkretul, autorul, și elevo, verdeva, sahivot, da, arari, sami, scaru. Tih, konkretul, autor, verdeva, sahivot, da, nu, rogor, sa ukunișnet, Mociculta perioada semtroa liturgiei, da, și să am isat, i-am mers armoebuli, tocat Mociculta s-a pus jos de șecmilia Basilii Divismier liturgiei, nu e siko, pirvela tohoi, cocioen vicit caroebi danro, cirvis dros, cina sarmetuele bați odebuli halchicam odiodne, vicit armo tocam din saidum la locuiebs, da, și izlebuda zalian dithansat scarzele buli comagram, cioen cerilobiti, slocuiebi, cerilobiti argo. Bune brevie, mașini se persitui ratate, bune brevie, cirvis. Ca saidum la obulici, cu es psahurebi, ihurebuda garida. Și mdegurul se scdeba,
Vasile Didis Ioane Okropiris mier ჩამოყალიბება უკვე ჩაწერა წერილობითი სახით ამ ტექსტების უკვე გვაქვს მათი სახელით მოღწეული და ფილოლოგიურადაც შესწავლილია და მათ სწავლებებს ემთხვევა და მათ წერილებში მეორდება ეს ტექსტები ანუ აცდენა ამაში არ არის და ვერ ვიტყვით რომ თქვა ვასილი დიდის დაწერილი არ არის რა თქმა უნდა ის სრული სახით ლიტურგიები რაც მოღწეულია იქ აშკარად არის დანამატების შემდეგ მაგრამ არსიდან გადახრა არ არის მომხდარი და ძირითადი ბირთვი Am putem tauri არის შექმნილი. Axmul ebiș drăzăt cu sau pentru că în laudă că scrie băxenit. Asta vei trulis scrie băxenit. Iroșit trulis titurgies. Rogor a gresul ebo da imperioci. Anim sau cu neapșite rășe îți vala drota gamelubași. Rodesat cu cuhte ba sat adrum sahure ba cardac na tanda tan. Sustat cu un es proces rogorim dinare obdar vizit. Vizit ro devnișet spadișem შინ ზიარება, ანუ მიაქვს მრევლ სახლში და ეზიარება და უკვე პარალელურად ლაუდიკი ისკრება ამბობს რომ არ ახსრულდეს სრული წირვა სადაგდღეებში, შემდეგ ტრული უკვე განამტკიცებს, დიახ, დიდმარხვაში და ტრული სკრება უკვე განამტკიცებს და ამატებს რომ ხარებასაც, ანუ ხარებასაც სრული ლიტურგია უნდა შესრულდეს დიდმარხვაში თუ დაემთხვევა, ამას ამატებს ტრული სკრება უკვე. Და პირველი წყარო გვაქვს ჩვენ სადღაც მე-7 საუკუნიდან გვაქვს ეს არის პასკალური ქრონიკა სადაც მოხსენიებულია პირველ შეწირულთა ლიტურგიის მსგავსი მსახურება შემდეგ გვაქვს პატრიარქის სერგის ცნობა რომ აღასრულებდნენ ისინი პირველ შეწირულთა ლიტურგიას გვაქვს ასევე წყარო ბარბერინის ევქოლოგიონი იცით თქვენ იქ მოხსენიებულია ზუსტად ის ლოცვები და ის თანმიმდევრობა, რაც დღევანდელ მსახურებაში გვაქვს. ერთი განსხვავებით, რომ არაწერია, რომ ეს არის ლიტურგია. Ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს აღესრულება მაგალითად ოთხშაბათი პარასკევი დიდმარხვის პირველ შეწირული. Რა სახეცვლილება განიცადა? აღესრულებოდა, როგორც ვიცი, ანუ ყოველდღიური ციკლი, რაც ახსენეთ თავიდან გრიგოლ დიოლოხოსის მიერ დიდი ნებიშვიდეულის პარასკევს აღესრულებოდა. Ai rodit și aici, ai rodit și aici, ai rodit și aici, ai Radgan Krebebi, Arts Truli, Arts Laudiki, Skreba, Ara Konkretevs, Ambovsrom, Holot, Hasus, Amstrom, Strul Liturgi, Axrudes, Shabat Kuiras, Ara Konkretevs, Ot Shabat Zab Araskevsik, Dats Aroevits Guakchendrom, Agesrulebuda, Ovel Sadak Dres. Nikipore Konstantinopolis Dros, Guakchmisi, Kamutsemulik Anonebi. Ეს არის მე-19 საუკუნე, ის ამბობს, რომ აღესრულება მთელი წლის განმავლობაში ოთხშაბათს და პარასკევს, ასევე ჯვართამაღლების დღესასწაულზე, რადგან ის მარხვის დღეა. Მაგრამ თუ დღესასწაული დაემთხვა, მაშინ არა. Თუ ოთხშაბათს და პარასკევს დღესასწაული დაემთხვა, მაშინ მარხვა უქმდება, შესაბამისად ეს ძველი წესია, მარხვა უქმდება და შესაბამისად სრული ლიტურგია აღესრულება. Ну ეს რაღაც პერიოდის განმავლობაში გაგრძელდა, მაგრამ დიდხანს არ ყოფილა, შემდეგ მოხდა ისევ დაბრუნება მხოლოდ დიდი მარხვის პერიოდში ყველიერის კვირიდანაც კი ამოღებულია პირველ შეწირულთა ლიტურგია. Ну, მე-15 საუკუნეში სვიმეონ თესალონიკელი ამას ხსნის ასე რომ რადგან ეს არის ნაწილობრივი მარხვა, მხოლოდ ხორცი არის ამოღებული და რძის ნაწარმი მიიღება, ამიტომ ყველიერის კვირიდანაც ამოღებული იქნა და მხოლოდ დარჩა დიდ მარხვაში პირველ შეწირულთა ლიტურგია. Magram zustat rato mohta sadagi dghebis sva sadagi dghebidan amogeba ar vicit oficialurad es gaukmebuli ar aris eklesias sheuzlia qovel sadag dghes agasrulos magram traditsionulad ese damkvidrda Kornel Kekelidze aghnishnavs ro ai latalis krebuls aketebs akcents da ambobs ro ukve latalis krebuli aris me-10 saukunis da ik ukve agar aris moxsenieba qovel dghes qovelgeuri msakhurebis am chven shegizlia vtkvat ro Cam, შეიძლება მე-10 საუკუნემდე უფრო ადრე მოხდა, ბევრად დაუშვათ ყოველდღიურ მსახურებაში პრაქტიკიდან ამოღება, მაგრამ მე-10 საუკუნე კორნელ კეკელიძის ცნობით შეგვიძლია პირდაპირ ახსენოთ, რომ მე-20 საუკუნე პირდაპირ. Ჩვენ რა წყაროც გვაქვს იმას დაყნობით, შეგვიძლია ესე ვისაუბროთ, დანარჩენი კიდე თუ შემდეგ რაიმე წყარო გამოჩდება, კიდე ვიტყვით. Რახან კორნელ კეკელიძე ვახსენეთ, საინტერესოა საგულისმო ქართული თარგმანები ლიტურგიების. Ამ შემთხვევაში პირველ შეწირულის ლიტურგიებს რა შეიძლება ქართულ თარგმანებზეც თქვაც ძალიან მნიშვნელოვანია. Რა თქმა უნდა, კორნელი კეკელიძის ავტორიტეტი ლიტურგიკაში განუზომელია და მისი შესწავლილი არის თუ რა გავლენებს განიცდიდა საქართველოს ეკლესია
საღვთის სახურო გავლენებს. Ნუ თავდაპირველად ვიცით ჩვენ, რომ ოდესაც მოხდა ქართლის ეკლესიის მოქცევა მირიანი მეფის დროს, მაშინ ანტიოქიიდან ჩამოდის ოსტატი ანტიოქიელი, ეფრემ ცირე ამბობს ამას, მას უწერია რომ ოსტატი ანტიოქიელი ჩამოდის შესამისად ვერ მოხდებოდა უეცრად ქართულ ტექსტებზე გადასვლა, რა თქმა უნდა, და რაღაცა პერიოდი იქნებოდა, როდესაც ბერძნულად მსახურება მიმდინარეობდა. Მაგრამ გვაქვს ჩვენ ძველი წყაროები, რაზე დაყრდნობითაც ვამბობთ, რომ არც ისე დიდი ხანი გაგრძელდა ეს პერიოდი და თანდათან ხდება უკვე ქართულ მსახურებაზე გადასვლა, ქართულ ენოვანზე. Da, წყაროების შესწავლით კორნელი კეკელიძე ასკვნის, რომ მე-12 საუკუნემდე ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ იერუსალიმური გავლენა. Ეს არის იაკობის ჯამისწირვა, რაც იყო საქართველოში, იმიტომ იაკობის ჯამისწირვა იერუსალიმური წესია. Და ეს ჩანს რითი, რომ ასე იგი მე-10 საუკუნიდან შემოდის ბასილი დიდის ლიტურგია ბიზანტიის გავლენით და ეს რა თქმა უნდა მთაწმინდელი მამების გავლენა, მაგრამ პარალელურად ხდება იაკობის ჯამისწირვის ტექსტების გადაწერაც. Ანუ ჯერ კიდევ არის გამოყენებაში, მაგრამ აქვე ჩვენ გვაქვს წყარო, როდესაც ექვემ მთაწმინდელს მიწერეს წერილი, არის თუ არა ჭეშმარიტი იაკობის ჯამისწირვა. Ის ადასტურებს, რომ ეს ჭეშმარიტია. Მაგრამ უკვე ეჭვის გაჩენა იმას ნიშნავს, რომ ბიზანტიური, ანუ კონსტანტინოპოლის მსახურება უკვე დამკვიდრებულია. კი, ბიზანტიური წესი უკვე იმდენად დამკვიდრებულია, რომ ის მივიწყებულიც არის, ასე ვთქვათ. კი, იაკობის ჯამ იმდენად მივიწყებული, რომ საეჭვო გახდა. ხო. Კითხვა გაჩნდა, რომ არის ანუ არათ მეხსიერებაში წაღარიყო. კი. მაგრამ მანამდელი წყაროებში შესწავლილი აქვს კორნელი კეკელიძეს, თქვათ იქ ტოპონიმების შემოსვლა, ჩვენ გვაქვს მცხეთაში, თბილისშიც ეს იერუსალიმური სახელები ადგილებისთვის დარქმევა, სახელებში თვითონ პიროვნებების სახელებში, სვანეთში ტაძრები აქვს შესწავლილი, სადაც ამბობს, რომ ტაძრის მოწყობას კი იერუსალიმის სტილზეა, თუ გაქვთ ნანახი ერთ ტაძარში მინახავს, შუა ტაძარში დგას ჯვარი, ეს იერუსალიმური წესია იქ აქვთ, ესეთი ძველად იყო იქ. აი ეს არის აშკარად ის გავლენები იერუსალიმური და იქ აღმოაჩინა, იცით თქვენ, იერუსალიმური ლექციონარი სვანეთში აღმოაჩინა და იმაზე დაყრდნობით, რომ იქ ქართულად ითარგმნა და იქ აღწერილია მთელი დიდი მარხვის მსახურება განსაკუთრებით და ესაა ძალიან საინტერესო წყარო და ამ ყველაფერზე დაყრდნობით ამბობს, რომ ჩვენ დიდხანს ვიყავით ამ ეკლესიის გავლენის ქვეშ და შემდეგ უკვე გიორგი მთაწმინდელის და მამების შემოდის უკვე ბიზანტიური განგებები, შემოდის უკვე სტუდიურ ათონური, აი ეს ტრადიციები. ხო, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშიც ხომ ხსენებული? დიახ, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაც. საგულისხმო არის თქვენ შრომში, შეიძლება ცოტა ფრაგმენტულად გადავდივარ აქეთ-იქით საკითხებზე, მაგრამ ანტონ ჭყონდიდელი არის ძალიან დიდი მქადაგებელი ჩვენი ეკლესიის ისტორიაში. რატო ამბობ დიდი მქადაგებელი? შეიძლება ძალიან ბევრი დიდი მქადაგებელი ყავდა, მაგრამ ტექსტებით არ ვართ განებივრებული ჩვენ ქართველები, ამ მქადაგების ტექსტები ნაკლებად იყო რაღაც მრავალთავის ნათარგმნი მრავალთავებში, ძირითადად მსოფლიო მნიშვნელობის მამები არიან იქ მოყვანილი და ძველ მრავალთავები რაც არის, ან თუ თარგმნილი ქადაგებებია, ხო, ბასილი დიდის, იოანე ოქროპირის და სხვათა, მაგრამ ჩვენი ქართველი ქადაგებლების გარეთ არ ვარ განებივრებული და ანტონ ჭყონდიდელი ერთ-ერთია, ვისი ქადაგებები შემოგვჭა წერილობითი სახით და საკმაოდ გვიანი პერიოდის არის, აღარ ვამბობ გაბრიელ ქიქოძეზე არაფერს, ისიც რა თქმა უნდა. და ანტონ ჭყონდიდელი ერთგან ახსენებს, ანუ ნებიშვიდეულს პარასკევზე ერთგან გაქვთ, რომ ფაქტიურად ხსოვნაც აღარ არის, რომ ეს მაგალითად ნებიშვიდეულის პარასკევს აღესრულებოდა. ანუ ეს საკმაოდ ძველი ტრადიცია. აი რახან ამ თემას შევეხეთ, აი ნებიშვიდეულის პარასკევს. ამის შესახებაც ვისაუბროთ, აი რა შეიძლება კიდევ ვთქვათ, რომ ეს ტრადიცია რომ არსებობდა პირველ შეწირულის ამ დღეს ახსრულების. მსგავსად ყოველ სადა დღეს ახსრულების არსებობდა ასეთი წესი და ესეც არის ნიკიფორე აღსარებლის კანონებში, რომ ესე იგი ყოველ სადა დღეს უნდა ნებიშვიდეულის პირველ სამ დღეს და დიდ პარასკევს. აი ესეთი იყო ძველი განგება. ეს წესები მაგალითად სლავებთან გვიანდელ დრომდე შენარჩუნდა და რადგან იქ სტუდიური ტიპი გონი შევიდა ალექსი სტუდიელის გავლენით. გავლენით ალექსი სტუდიელმა შეადგინა კონსტანტინოპოლში ერთ-ერთი მონასტრისთვის სტუდიური ტიპი გონის მსგავსი წესდება და შემდეგ ეს გადაიტანეს სლავებმა და იქ დიდხან შენარჩუნდა დიდ პარასკევს მსახურების აღსრულება. ქართულ რეალობაში ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ მაგალითად ქართული მონასტერი პეტრიწონში, სადაც ესე მე-11 საუკუნეში დაარსებული მონასტერი, სადაც ფიქსირდება დიდ პარასკევს პირველ შეწირულის ლიტურგია.
Radkma unda sul liturgia arazus aragesrule boda. Radgan, rogorc Simon Tesalonikeli ampobs, es aris dghe, rodesats tavat sheezira matskhovari da am dghes aregebis svekli sheezira. Ki, magram axsnas ar gvadzlevs, rogor moxta am tsesis gaukmeba rom pirve sheezirule agar tarde obrolta ambobs rom sabatsmindis monastres tipikonis gavlenit შეიცვალა წესი და დიდპარასკევს როგორც ვთქვი დღეს მხოლოდ ტარდება დიდი ჟამნები და შემდეგ უკვე ჯვარცვის სახურება, მაგრამ პირველ შეწირული აღარ ტარდება იმ დღეს და საბაწმინდის ტიპიკონი რომელიც უფრო მკაცრია და გავლენები როგორ მოიპოვა საბაწმინდის ტიპიკონმა კონსტანტინოპოლზე ამას იოანე მეინდორფი ასე ხსნის რომ ეს არის პერიოდი როდესაც მე-13 საუკუნის დასაწყისში ჯვაროსნები შედიან ბიზანტიაში ეცემა ბიზანტია და პალესტინიდან შემოდის ტიპიკონი და ანუ მონაზნობას დაეყრნო აღდგენისთვის ბიზანტიის იმპერია რო ლათინებისგან გათავისუფლების შემდეგ რას უნდა დაყრდნობოდა თუ არა სამონაზნო წესდებებს და ამ დროს მოიპოვებს გავლენას საბაწმინდის ტიპიკონი თვით პალესტინაშიც კი ანუ აღდგომის ტაძარშიც და მოიპოვებს კონსტანტინოპოლშიც ასე ხსნიან ბუნებრივი პროცესები ასე ვთქვათ. კი, ეს არის ისტორიულ პოლიტიკური პროცესები, კი. და შემდეგ მოსაბაწმინდის გავლენა, იცით თქვენ შემოდის ჩვენთანაც გიორგი მთაწმინდელის თარგმნით დიდი სვინაქს არის პარალელურად უკვე დავითის დროს შიომღვიმის ტიპიკონი მზადდება, რომელიც ანალოგია საბაწმინდის ტიპიკონის და შიომღვიმის ტიპიკონში არის ასეთი ძირითად ტექსტში გამოტანილია თავარი წესი რომ არეგების აღსრულება არც პირველ შეწირული და რა თქმა უნდა არც სრულის, მაგრამ ის გვაქვს მინაწერი გვაქვს რომ როგორ ძველი წესი აღვასრულებთ პირველ შეწირულს, ანუ არსებობდა მეხსიერებაში ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში და შესაძლოა შემღვიმეში ტარდებოდა ამ დღეს, მაგრამ ნელ-ნელა რადგან ძირითად ტექსტებში უკვე აისახა რომ არ უნდა ჩატარებულიყო არანაირი მსახურება გარდა სამეფოს ჟამნებისა, უკვე წყდება ეს ყველაფერი. Ფიქრობ, რომ ეს ისტორიული მხარე ძალიან საინტერესოა, მაგრამ თავისთავად მაინც შევეხებით ახლა რა თემაზეც გადავალთ, გულისხმობ პრაქტიკულ მხარეს პირველ შეწირული ლიტურგიის. Ალბათ მსმენელი ისედაც ვინც არ ერკვეოდა, ისედაც გამოერკვა, რომ პირველ შეწირულის ლიტურგია ეწოდება, მაგრამ არ არის წირვა, ანუ არ ხდება ევქარისტია, ძღვენის შეწირვა. ამ დროს ხდება წინა წირვაზე, მაგალითად კვირის ბასილი დიდის წირვაზე, ერთი ტარიგის ნაცვლად ორი იკვეთება და ეს ტარიგი მერე წირვის ბოლოს, როდესაც შეიწირება. Ზიარების წინ დასველდება სისხლით, მერე ხდება მისი გაშრობა, ვიდრე მაგალითად 4 შაბათამდე, ვიდრე პირველ შეწირული ჩატარდება, რომ ამით მოხდეს მერე უკვე აღარ იწირება, ანუ წირვა არ ტარდება დიდმარხვის შუა კვირის დღეებში, ხდება პირველ შეწირულის ლიტურგია და ამით ეს ზიარება მორწმუნე მრევლი მადლის მისაღებად და გასაძლიერებლად. Ეს ძალიან მოკლედ რო ვთქვა, მაგრამ პრაქტიკული მხარე ძალიან მრავალი აქვს, აი ამ წესების ჩამოყალიბებას, როგორ ხდება ზიარების წესები, მაგალითად დღეს ჩვენ პრაქტიკაში დიაკვანი არ შესვამს ბარძიმს, იმიტომ რომ ბარძიმში ღვინო არის ჩასმული და არ ხდება შეცვლა სისხლად გარდაქცევა არ ხდება. არ ვერ ვაზიარებთ ბავშვებს მაგალითად, პატარა ბავშვებს ის მიღება არ შეუძლია მშრალი ნაწილის და ასე შემდეგ. აი პრაქტიკულ მხარეებზე ვისაუბროთ და ალბათ განსხვავებებზეც ახლა იქ ბერძნულ ეკლესიაში თუ არის რამე განსხვავება, ან ისტორიულად როგორ ჩამოყალიბდა ეს პრაქტიკული მხარეები და მნიშვნელობები მათ შესახებ. თვითონ მსახურება, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ესა სამწუხრო მსახურება ასე ეწოდება და უნდა ტარდებოდეს საღამოს ტიპიკონის მიწით. დიახ, ნუ ჩვენ პრაქტიკული უნდა გამოდინარე დილეთვატარი. დილეთვატარი. როგორც ის გარს საღამოს ვატარებთ ხოლმე. მაგრამ თვითონ ეს მსახურება რატო უნდა ტარდებოდეს საღამოს, ესე აღნიშნული რომ ეს არის ის დრო როდესაც მაცხოვარი შეეწირა ჩვენთვის ჯვარზე, ანუ მოსაღამო მეცხრე ჟამზე შეეწირა მაცხოვარი ჩვენთვის შეეწირა და ამის შემდეგ უკვე ტარდება წუხრის სახურება და ანუ აი ამ გაგებით ხდება საღამო სახსრულება და წუხრთან შეერთება, რადგან ეს არის წუხარების ჟამი, როდესაც სადაგ დღეებს ჩვენ არ ვზეიმობთ, ესაა სინანული, ესაა მოლოდინის ჟამი, აღნიშნული იყო ერთ-ერთ წყაროში, რომ ჩვენ ვდგევართ ამ დროს კათაკმეულებთან ერთად, განან ქრისტიანები და მონათლულებიც მათთან ერთად გადიან ამ კატეხიზაციას, ამ სინანულის ჟამს და ემზადებიან აღდგომისთვის. ანუ ამდენად მნიშვნელოვანია ეს დღეები და საღამოს ქრისტიანთა გაძლიერებისთვის, აი ამ წუხარების ჟამს, სახურების ბოლოს შემოდის წმინდა ზიარება.
რომელიც არის წინდი საუკუნო სიცოცხლის მომავალი უფალთან საუკუნო ცხოვრების და სწორედ ეს იმედი შემოდის საღამოს ჟამს. Აი ეს საღვთისმეტყველო დატვირთვა მისი ეს არის და ამიტომ არის დაწესებული სწორედ წუხრის დროს. Სხვათაშორის ამასინად გაჩნდა კითხვა რომ ერთ-ერთ სასულიერო საღამოს წუხრზე ატარებდა პირველში წულს და შეიძლება თუ არაოდა. Liturgiul națiilze. Sunișeți iruiz gareș. Tu sahareba are kitheba. Ziri tada sahareba are. Cada odiuar timp cu erexeps, tu ati mere ti dișesul. Ii stăba ucui anzamt. Kepa martal ta liturgiis națiilze cada odiuar. Tu itam sahureba, Teodore Studuili ambosrom sahureba, unda da iitzkos, dres arseul praktizan gan schoebul sambosrom, unda da iitzkos asamagleblit, da unda amaglos ase ambos sacetsklurit, da unda tkoasrok urtheul arzgmerti chueni, adgan ეს არის სამწუხრო მსახურება, ეს არის მწუხარების ჯამი. Ღმერთს ვადიდებთ, მაგრამ არ ვამბობთ კურთხეულარს მეუფება. Adgan კურთხეულარს მეუფება ეს კვირის სადღესასწაულო და უშუალოდ სასუფევლის სასფელში მყოფობის ზეიმი. Დიახ, ეს იმ ზეიმურობას ვაკლებთ. Ამას ამბობს თეოდორე სტუდიელი. Ანუ აქედან უკვე იწყება, რომ ეს არის მწუხარების, მაგრამ მომავალი იმედის, რაც შემოდის უკვე ზიარებით. Ანუ ეს ყოველთვის ეკლესიაში მონაცვლეობს ეს ყველაფერი, რომ ეს არის განდევნის ადგილი და სამშობლო ზეცაში მოგველის, მაგრამ მოცემულია ჩვენთვის ის სიხარულის განცდა და მოცემულია ეს იმდენად ცოცხლად, რომ უფრო ის გზახორც ვიღებთ და ამ განცდის მარადიულ მყოფობით მე შემდეგ უკვე საუკუნო ცოცხლეში გადასვლა. Აი ეს ყველაფერი ეკლესიაში ერთად არის მოცემული ჩვენთვის და ეს ყველაზე კარგად ალბათ ჩანს სწორედ პირველ შეწირულთა ლიტურგიაზე. Საინტერესოა მევახსენე ზიარების წესები. Შვილთა ზიარება ვერ ხდება. Პირველ საუკუნეებში ისედაც არ ხდებოდა. Პირდაპირ შეგვიძლია ნათლობის წესი სხვა იყო და მაგრამ თუ შეიცვალა ამასთან დაკავშირებით რამე, ან თუ არსებობს განსხვავებული ტრადიციები სხვა მართმენდებელ ეკლესიებში. განსხვავებული ტრადიციები ჩვენ ესეთი გვაქვს, რომ ეს არის ეგი კალთად ბერძნული პრაქტიკა დღევანდელიც და შემდეგ ახსნი რატო აკეთებენ ისინი ამას. ბერძნული პრაქტიკით მღვდელი ეზიარება ცალცალკე, ანუ იცის მრევლის წევრებმა იციან, რომ ესე იგი საკურთხეველში მღვდელი ეზიარება მაცხოვრის პატიოსანი ხორცით ცალკე და ბარძიმიდან სისხლით ცალკე. Და ბერძნულ კონდაკებში დღევანდელში ისევე აღნიშნა შეტანი, როგორც იყო ძველ ხელნაწერებში და წერია, რომ ეზიარონ მსგავსად ოქროპირისა, ანუ მსგავსად ოქროპირისა და ბასილი დიდის. Იგივე შენიშვნებია ქართულ კონდაკებშიც დღევანდელში ესე წერია, რომ ეზიარონ როგორც ოქროპირზე. Მაგრამ განსხვავება რა არის, რომ ბერძნულს არანაირი ახსნა არ აქვს, რადგან ასე ამბობს, მღვდლები ასევე ეზიარებიან ცალცალკე და ქართულში, როგორც აღნიშნეთ, სლავურიდან შემოსული გავლენით, აი რეფორმების შემდეგ, შემოსულია კონდაკის ბოლოს არსებული შენიშვნა, სადაც წერია, რომ თუ მღვდელი მარტო ატარებს მსახურებას, მაშინ არ უნდა მოსვას ბარძიმიდან, რათა არ დაერღოს მარხვა და თუ დიაკონი ყავს, მაშინ მღვდელმა მოსვას და დიაკონი არ მოსვამს, სადგან ბარძიმი დიაკონმა უნდა მიიღოს და დიაკონს არ დაერღოს მარხვა. ახსნა არავის არ აქვს მოცემული, იმიტომ რომ შეუძლებელი ამას რაიმე ახსნა მიეცეს, რომ ტრაპეზზე შეიძლება მარხვა დაერღოს და როდესაც გადაბრძანდება სამკვეთლოზე, იქ შეუძლია უკვე მიიღოს ბარძიმი. Ეს არის ნონსენსი, აუხსნელი რაღაც. Და იგივე პრაქტიკა, რაც დღეს ბერძნებს აქვს, ქონდა ჩვენც, რადგან ხელნაწერები ჩვენ ამის საშუალებას ასე გვაძლევდა მაშინდელი საღვთისმსახურო პრაქტიკა, რომ ეზიარეთ როგორც ოქროპირზე, ეს ესეა ხაზგასმული. Და შემდეგ აი პეტრე მოგილას, აი ყველაზე მკვეთრი ეს, რაც ცუდად მოხდება კითხვის დროს, მას უწერია შენიშვნაში ასეთი რამ, რომ ეს არის მხოლოდ ცერემონიისთვის. ღვინოს საუბრობს პირის ღრუს გამოსავლებად. სამწუხაროდ ასე მოიხსენიებს ბარძიმში არსებულ სიწმინდეს. ამისთვის ის ერთ-ერთი კრების დროს ხილებული იქნა ერეტიკული სწავლების შემოტანაში, სხვადასხვა მიზეზების გამო კიდე იქნა მხილებული და ერთ-ერთი ესეც იყო მისი დამოკიდებულება ევქარისტიის საიდუმლოსადმი. თუმცა რამდენად შეიძლება ახლა ის ბარძიმში ჩასმული ღვინო რამდენად რაც დროს პირველ შეწირულზე არ ხდება მისი კურთხევა. დიახ.
რამდენად მიიჩნევა ეს როგორც სისხლი. Შეიძლება წესი დარჩენილია იგივე რაც ჩემასაც გამოთქვა. რაც არის ოქროპირის წირვაზე, ბასილიკის წირვაზე, მაგრამ მოუსვამ თუ უბრალოდ პეტრე მოგილასი არ თქვა რეკოს. Რაღაც უფრო რადგან ის სისხლით დასველება ხო ხდება და ავტობა ასე ვთქვათ ძველ ქართულად. ჩვენი დღეს ახლა არსებული ტრადიციით ჩვენ იმას პურის ასე ვთქვათ ტარიგის შეწირული ქრისტეს ხორცის დასველება ხდება. Daltoba ხდება სისხლით, წინა წირვაზე, იმისათვის რომ სისხლით დასაზიაროთ და ხორცითაც, ხო ასე ვთქვათ. Და ამ შემთხვევაში რამდენად შეიძლება მივიჩნიოთ ახ ამბარზიმში, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ღვინოასხია. Მაგრამ მითითება რომ ეზერი როგორც ოქროპირის წირვაზე, თუ დიაკვანი წარის, მიიღებ ამბარზიმს, ანუ იხმებ. კი, მაგრამ დიაკვანი არ მოიხს. დიაკვანი არ. ხო. როგორ არის იცით? Დღევანდელი არსებული ტრადიცია ჩვენთან, ჩვენ აღვასრულებთ ისე, როგორც დამკვიდრებულია ტრადიცია. Და არც იმას არ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა აღვასრულებდეთ ისე, როგორც დღეს საბერძნეთშია. Უბრალოდ კვლევებში ეს ახლა იყო კვლევის საკითხი და აქ ჩანს, რომ ძველად სხვა წესი იყო. Და სწორედ ამ წესს მისდევს დღეს ათონისთაზეც ესეა, რომ მოსვამს, რადგან ის სისხლითაა დალტობილი და როდესაც ჩაბრძანდება ის ღვინოში, უკვე ჩვენ იქ აღარ ხდება იმის განსხვავება. Არჩევა აღარ ხდება. Დიახ, რადგან ის განზავებულია უკვე მაცხოვრის პატიოსანი სისხლი. Ეს არის ერთი გაგება, რითიც დღეს ჩვენ და პრაქტიკაში ასეთიც კი არსებობს, რომ დალტობილი ნაწილის ჩასვენება ხდება და ღვინის დამატება და შემდეგ მრევლის ზიარება. Ესეთი პრაქტიკაც არსებობს. Დღეს სწორედ აქედან გამომდინარე. Და ჩვენ არ ვამბობთ, რა თქმა უნდა, რომ ეს არის ის გარდაარსება იმ სახით. Სიმონ თესალონიკელი ამბობს, რომ ბარძიმი იკურთხება ამ დროს არა სულიწმინდის მოწვევით, არამედ პატიოსანი ხორცის ჩასვენებით. Ასეთი ტექსტი აქვს მას. Და ჩვენ გვაქვს წყაროები, მაგალითად კონსტანტინოპოლის ერთ-ერთი პატრიარქია, ეს მე-11 საუკუნეა, მისი წერილია, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ გავიგეთ, რომ დაიწყეს სისხლით დალტობა ძღვენის შესანახად და ეს გაუგებარია ჩვენთვის, რადგან ასე არ იყო და ჩვენ არ ვასველებდით და ასე ვაკურთხებდით ბარძიმს. Ესეთი წყაროები კიდეს კი, მხოლოდ ხორცით ესეთი წყარო კიდე არის მეორე ეს კონსტანტინოპოლის პატრიარქი ისევ, სხვა პატრიარქი მიქაელ მესამე ისიც აღნიშნავს იგივეს. Და თვითონ ტექსტებიდან ესეთ ჩანს და ჩვენს ხელნაწერებშიც ეს ჩანს, რომ მაშინ ხდებოდა იგივე ტექსტის წარმოთქმა, რაც დღეს სრულ ლიტურგიაზე, რომ ესა ახსნება სულისაწმინდისა და ბარძიმზე ჯვრის გადასახვა და ისე ჩასვენება. პირდაპირ ჩვენ იქ არ გვაქვს, რომ ვთქვათ ეს რა არის, მაგრამ ასე ზიარების პრაქტიკა ასე გვაქვს დატოვებული მხოლოდ. Წერია პირდაპირ, ეზიარეთ როგორც ოქროპირზე. Ანუ ოქროპირზე ეზიარებთ როგორ ვამბობთ, რომ ბარძიმში არის სისხლი და მომეცემის მე პატიოსანი სისხლი, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. შესაბამისად ამ გაგებით, ესე იგი ძველი ტრადიციით ბარძიმში მიიჩნეოდა, რომ იყო ჩასვენე მაცხოვრის ხორცის ჩასვენების შემდეგ იყო სისხლი მისი პატიოსანი. Ეს ტრადიცია არსებობდა და შემდეგ სავარაუდოდ ზოგადად წმინდა პურის დალტობა ეს წამოსულია იმ წესიდან, როდესაც ხდებოდა ძღვენის შენახვა, ვთქვათ, იმპერატორად კურთხევისთვის, ხდებოდა შენახვა, ვინც გვიან მოვიდოდა საზიარებლად რაღაც დღის განმავლობაში თუ ვერ მოახერხებდა მოსვლას, ხდებოდა შენახვა ჯვრის წერისთვის, წყვილის საზიარებლად, რადგან წყვილის ზიარება ეს იყო განუყოფელი ნაწილი ქორწინების საიდუმლოსი, ეს იყო მთავარი ცენტრი, რომ ისინი ქრისტეში ერთიანდებოდნენ, სწორედ ამით გამოიხატებოდა ევქარისტიულ მსახურებასთან. ანუ აი ეს არალი, ანუ ლიტურგიის უშუალოდ ძღვენის შეწირვის გარეთ არსებული მსახურებები რაც არის, სწორედ მათთვის ხდებოდა დალტობილი პურის შენახვა. როგორც ეხლა ხდება დიდ ხუთშაბათს, ხო? და სავარაუდოდ აი ავადმყოფთა ზიარებისთვის, განდეგილებისთვის. კი, სწორედ სავარაუდოდ აქედან მოდის შემდეგ დალტობის შენახვა. ასე ვარაუდობენ წყაროები გვიჩვენებს, ამას ჩვენ ვერაფერს ასე ვერ ვამტკიცებთ, მაგრამ წყაროები ამას გვიჩვენებს და ხედავთ, რომ თქვათ უმრავლეს ეკლესიაში შენახულია, ადგილობრივ ეკლესიაში შენახულია ის ტრადიცია, რაც იყო ძველად. ესა ჩვენი ხელნაწერებითაც შეგვიძლია ჩვენ ხელნაწერებსაც ამით დავეყრდნოთ, რომ იქ აღნიშნულია ეზიარეთ როგორც ოქროპირზე. Და არის ბერძნული ხელნაწერები, სადაც წერია პირდაპირ ეს არის
მაცხოვრის გვერდისგან კარდამომ დინარე სისხლი. აი ესეთი ტექსტიც არის აღნიშნული. Ჩვენ შეგვიძლია როგორც წყაროების სახით შევისწავლოთ როგორ ვითარდებოდა და ვთქვათ რატო გვაქვს დღეს სხვადასხვა ტრადიციები. Და ეს რომელ ტრადიციას აირჩევს ეკლესია, ну ეს ადგილობრივი ეკლესიის გადასაწყვეტია. ბუნებრივია საკამათო თემა სულაც არ არის ეს არის ტრადიციები, განსხვავებული ტრადიციები, ლიტურგიკული წესები და ტრადიციები. Როგორც ყოველთვის ასე იყო, მოციქულთა დროიდან მოყოლებული ასე იყო და დღესაც ასე არის, ყველა ქვეყანას აქვს განსხვავებული რაღაც გარკვეული ლიტურგიკული წესი ტრადიციები, რომლებიც საკამათო არ არის დოგმატური რამე. Dogmaturi rame, ასე თქვა, თომილება არ არის ამაში. Თვითონ ასე იგი ბარძიმისაგით, ბარძიმის კურთხევისაგით, ანუ ეს ტერმინი გვხვდება ჩვენ ძველ წყაროებში, თქვა, უნდა არამართმადიდებლურ წყაროებშიც გვხვდება. Ეს არის ნესტორიანელებთანაც, მაგრამ ჩვენთვის თქვა, უნდა მართმადიდებლური წყაროებია უფრო მნიშვნელოვანი. Და მაგალითად პროფესორი უსპენსკის მოყვანილი ყავს გრიგოლ დიალოღოსის მიერ გადატანილი მსახურება დიდ პარასკევს. Da, ხსნის მაშინდელი ეპოქის მიხედვით ასეთ მოსაზრებას გამოთქვამს რომ მაშინ ანუ მძლავრობდა ორი მწვალებლობა ვიცით ეს იყო მონოფიზიტობა და ნესტორიანიზმი ნესტორის მიმდევრები აღნიშნავდნენ რომ შეწირული ძღვენი მოქმედება ქონდა მხოლოდ იმ დღეს და იმ დღეს იყო ძალმოსილი მეორე დღეს ის უკვე უფლის ხორცი აღარ იყო და ანუ არინახავდნენ ესეთი ქონდათ მას სწავლება და ამის წინააღმდეგ კირილე ალექსანდრიელიც გამოდიოდა ხოლო მონოფიზიტები უფრო სხვანაირად უყურებდნენ და უფრო მიყვებოდნენ მართლმადიდებლურ სწავლებას, უფრო ემთხვეოდა ეს ყველაფერი და გრიგოლ დიდის მსახურებას თუ ვნახავთ ის როგორ ატარებს დღევანდელი ლათინური მსახურება ერთ-ერთშია ზუსტად ის რაც გრიგოლ დიდთან არის აღწერილი, შეგიძლიათ ეს ნახოთ, როგორ ტარდება ესა ჯვრის თაყვანის სემის მსახურება შეერთებული ამ სამწუხრო პირველშეწირულ ლიტურგიასთან, ესეთი მსახურება და რა დროსაც ხდება წმინდა ძღვენის პურის გამოხსვენება და ბარძიმის გამოსვენება ღვინით რომელიც ძღვენი შეწირულია დიდხუთშაბათს და როდესაც გამოსვენდება ბოლოში არის აღნიშნული ასე რომ ესე იგი დუმარედ მოხდეს წმინდა ძღვენის ჩასვენება ბარძიმში და ასე დუმილით ვეზიაროთ რადგან ეს ყოველივე არის საიდუმლო და ეს არის დიდი პარასკევი და ახსნას აძლევს ასეც რომ მაშინდელი მსახურება ეს პერიოდი რადგან იყო დავების პერიოდი. Სწორედ ამ მსახურებით ის გრიგოლ დიდი ხსნის რომ უფლის ცხოველმყოფელი ხორცი მოქმედია მეორე დღესაც და ის აკურთხებს ბარძიმს, რადგან ის ტექსტიდან ჩანს რომ იქ ამბობს ეგ არის რომ ეს არის შეერთება, უნდა მოხდეს შეერთება, რაც არის სრული ლიტურგიის ტექსტიდან ამოღებული შეერთება სულისა წმინდის და შემდეგ აზიარონ ერი და თუ არა ის ასე ასკვნის რომ თუ არა ბარძიმის კურთხევა და თუ არა ეს გაგება რომ ის ცხოველმყოფელი ხორცია და აკურთხებს ბარძიმს, მაშინ აუხსნელია ბარძიმის გამოყენება ამ მსახურებას, რადგან ეს ის პერიოდია ზუსტად, როდესაც ჯერ კიდევ ხდება ზიარება ცალკე ხორცი და ცალკე სისხლით. Ანუ ბარძიმიდან უნდა მოესვათ. შესაბამისად, ბარძიმში უნდა იყოს სისხლი, რომ მოსვას მრევლმა. Da, nu s-a axnat, nu s-a axnat, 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 s-a კურთხევა. Კი, ხანუ შეიძლება. ეს არის პერსონული ეკლესიის ტრადიცია. Ხო, მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, მაყურებლისთვის, რა თქმა უნდა, არ ამგონი ეხასასული ძალიან ბევრი სახეცვლილებები ჰქონდა წირვების, განსხვავებული წირვები, სხვადასხვა მოციქული სახელობების. Სარამ არა მოხდა მათი ჩაწერა, დაფიქსირება და იმის შემდეგ უკვე ფაქტიურად ნაკლებად იცვლება საიდუმლოცებს, რაც ეხება და რაც ეხება ლიტურგიკულ წესებს, ან ტრადიციებს, რაც პრინციპში არაფერი კავშირი შეერია დოგმატთან და დოგმატური ცნობილებას არ წარმოადგენს, ეს ყველა ქვეყანაში ყოველთვის სხვადასხვა სახის იყო და დღესაც გარკვეული წესები განსხვავდება და ერთი მინდა აღნიშნო, აი რაღაც წეგან ახსენეთ დიდი პარასკევის მსახურება, რომ დიდხუთშაბათ შეწირულით გამოდიოდა და გრიგოლ დიდის მსახურება და ხდებოდა ზიარება ხალხის დღესაც მაყურებლისთვის მინდა აღნიშნო, რომ დიდხუთშაბათ ხდება ორი ტარიგის შეწირვა
Acolo am simțit că și ucă pierdă și tulii radgan, ucă sau cu nebia, poți te alpa rascăp sahar, asta cu atât nebi șude ulis parascăp sahar, dar deba, dit cu ce bat ceți ruli, zvenii, an meore tarike, ici reba, dit ue cu ce bat, il toba, asta cu atât sol deba, sisclit, mațori sisclit, tah deba, misi cașroba, patarana țilebat, cașroba, da, amit deba, mere dit cu ce bat ceți ruli, tah deba, ucă, arapi ruli ceți ruli, aramet, teleț lizgama, luba și sneuta ziare, pute sahși. Zate băs neut. Cui nisperu, am săgan liturgic asta, vechi, tânșim tvoși. O agresă trebuie să interesul atât cum da, o lasă sulu europieni să tuș liturgie, pentru că cui nu alte urim să xureba, să tăzrom să xureba, să idun la bivi să xuleba, dar să interesul a scuadă scuă, cei se bine. Principiul este samis niro, șromas, cule vas vreți ce atare, tuar și aici scuadă scuă tradiție, tuar gani chile. Da, mașina lui Beuri Ragaca e cueteba, ahali Swigev, principiul ei, cagat mi-a uitat, bozul este ahali Borat, hedaut, da, se șem de cam zalin sa gulismu. Aram hod, martma de blori, liturgie, aramit. Magalitet, monopizitori liturgie, etiope, euricopturi, zalin sa gulismu, sa interesul im gagebitrum. Sakma, zuelim sa hurebi, da, CSB, șemorčenili, manam deli vidreiseni martma de blori, se șe diode, nu, pirveli, od huti sa ukunis, od huti sa ukunis, CSB. Da, am cutit sacul, am cutit zalea sa interesul acum, liturgie, bicirbe, bidasișim, de cam isculeu. Zalea, pe ori, magari, ta ția hlearis, tu e nașul, am și țin gagebitrom, tundați scartul, helna țerebi, șegereba, izcesebi, trebuie să ascule, izrodis hteboda, rodis arhteboda, izcitel parascheu sa nu, dit nebișu de ulis parascheu sa ascule, voli piroșețelul, liturgie, rodis tradiția, eco. Promis arm, mie țereba grigol, dit magram, realura, tisarari sau tot, pe ori ram ahali. Iți cuvașe leba, mesnii erta tuis, magali tot cornelica gălți sușele beuri am etnobili, cu am cu trei mari răgătse beuri care deva xali iți cuva, tundas tu e nașrom șida, amitom zalea mișnulovania, asta e nașrom bis simra uleda, madlo bagmerz, tuilista sulor academie și upro da upro beuri cu așa seti sa interesant nașrom bida, madlo bas magaxene pe de vertical, magzane bis tuis, cuen magure bas ce magaxene pro. Ce în istoria lui Zante Vodem, Tbilisi's Vakis, Matshoris, Peristvalebis, Tazris, Diagoni, Mama Gabriel, Javi. Ce în gadacema mi-am uitat, Zura, Trojebit, Gemšudovit, Mamoval, Čehodrant.